ჭაღაკი ეთერში ვისაუბროთ ამ თემებზე და ახლა საუბრობთ აი ამ ლავროვისა და ლავროვი ეცეკვა ტანგოს ჩვენს ზანკალიანს და მე ახლა არ ვიცი აგე ჩემო პროდიუსერმა მაჩვენა ზანკალიანი თავის ღალიშვილს ულოცავს დაბადების დღეს არ მინდა იცი ამ ადამიანს არ ვიცნობ მე და მე არა არა კარგი ადამიანია ძალიან ბიჭო ამას შეიძლება ვიცნობდი მინისტრი იყო მამის კარსიბადური კაცი აი 90-იანებში რა კონცფელად გეუნებს ისე კარგად ბახს მეხსირებობა კარგი როგორ ბახსოს ის სოლიდარობა რო წარმოიშვა ბრეჟდევი გამოვიდა მასში და ნა ბლეზვიემ ის ახოჯატოვ და სპორსკია კავოლისტიო ჩვენ თუ იმაზეა ბრიტვის იმაზე გასასვლელი გზა ბუბედური გზა მაგრამ საში ხანდახან არის ბრეჟის ხიდი ქვია მაგას და ხანდახან არის და უნდა გაიაროს სხვა გზა ამიჯერე რა ხა გაჩენისთვის გადიხარ აგაშენებს ღვეთ მოდი მაშინ თუ ჩემი საქმისთვის გავდივარ ვიტყვიროთ ამაზე აგაკი იცი შენ კერძო პირი როცა ხარ გაიხარე ძმაო შენი საქმისთვის გიდასაკე მათქმევინა ქვეყნის ბედით თამაშია შენ ხნის არის ლავროვი არა უი არა ჩვენი არა ნუ ერთი რაღაცი 12 წლით მაგისი კლასელი მყავდა გეთეში პროფესორი კაცი არის იმაში რა ქვია პოლიტექნიკურ უნივერსიტეტში აი ეს აი მისის რო ექსპედიცია რა მოაწყო სამტრიში გადასარევი კაცია სხვა ჩემი კლასელი იყო რა მე მომიყვა გეთეში მოყვა სხვა შორის ეს ლავროვი არის აი ცხოვრების სამხარზე უკვე უშვებენ რა ამას გამოყვა იმის გრომიკოს ისინი რა და მაგისი საყვარელი გამოთქვა საქართველოს უნდა შეეგუოს ახალ რეალობას აი მაინტერესებს ამ ეს ზანკალიანი გამოვიდეს ახლა აღარ საუბრობ ამ იმაზე ახარიაზე ნუ ტიპიური აი ეს არის რა ქვია რუსი ჩინოვნიკი არის არც ბიზნეს აზრი მაინტერესებს მაგრამ ამას შე როგორ გადავლახავ? ბიჭო, ახლა ზალგალიანის გაინტერესებს ამათი არის ბიზნესადები. ბიჭო, ნუ ამას აღებული აქვს რა კურსი ამაზე. საგარეო საქმეთა მინისტრი ახლა თვითონ თუ გააკეთა ეს ამბავი. ეს გადადგომას რა უდგას ის? მათქმევინ ერთავს. ეთახმევა. როდესაც ის რა ქვია მართმადიდებლური რაღაცა პარლამენტარების ხადნიაკი აქ მოაწყვეს, იგი გადაწყვეტილი იყო ბევრი რაღაცა. გაგახსენებ გინდა? ეს რუსული მთავარი არხის სამყვანი რო ჩამოვიდა აქა და თბილისში როგორ უყვართ რუსები და როგორი ბედნიერები არიან რუსები აქა არაფერი მართმადებლები ეგენი არ არის ჩვენში დარჩეს არ არიან მართლა ის ასამბლეა რო არის კომუნისტი რო თავმჯდომარე იქნება იქ უცოტა ხანი უნდა თქვა რომ შეჩერებული მაქვს წევრობა რა არა ნუ ის რუსები რუსების ხრიდან აგდება იყო მასამბლეა ა კომუნისტი თავმჯდომარე ყავს მართმადებელი ქვეყნების ასამბლეა საუბედურებ არ მინდა კომუნისტია კაც მე კომუნისტი ვიცი ათეისტი ასეთი უნდა იყოს. ხო? თუ კომუნისტი ხარ, კომუნისტი იყავი, თუ მართმადებელი ხარ, მართმადებელი იყავი. დატოვე კომპარტია. დატოვე მაშინ კომპარტია და შენს კიდე პუტინი რო ხარ, პამპულაობ ესე იგი რა. აბა რა. პუტინის გაორმაგებული. ახლა იმის გარეშე ხა ეს ვიდა ამას, ვიდა აყენებდა კაცო რომელიმე თავისი. ის როყავს კლევრეტი იმას დააყენებდა. საქმე რა შეეცი ამ შეხვედრა ცუდი კი არ არის. მოდი ასე და. რა რეალისტები ვიყოთ. ვიყოთ რეალისტები. ვითარება არის ისეთი რო სწორი იყო ჩვენი მხრიდან ჩორჩანაში დაყენება და ის კიდევ მთელ პერიმეტრზე ამ ვითომ ადმინისტრაციის აღვით უნდა იდგეს და ვერც ვერაფერი იქნეს და ვერც იზამენ და ლავროვის განცხადებაში წერ ომს კი არ დაგიწყებთ უკვე მესამე ტიმი ომს ვერ დაიწყებენ აღარ არის კატეგორიულად მეორე მათ არ უხილთ ძალიან უჭირთ უჭირთ ეკონომიკურად და ეკონომიკური გასაჭირი იწვევს პოლიტიკურ პრობლემებს თუ არა და ეგერ მიტინგები და ადგილობრივი არჩევნები ნავალნის ჭკუა იყო ერთი სიტყვა თქვა რო ჩვენ რადგან არ გუშვებენო მათ მოწინააღმდეგეს თუნდაც მათ სატელიტს მიეცით ხმა რომ გამოჩდესო და გამოჩდა ძმო მოსკოვში ფრე გაკეთ და გაყალბების პირობებში და რეალური ხო მოსკოვში იცი სულ გამოჩდა და ის ახალ იქ გამოდის ახალგაზრდობა ისინი მოიმატებენ თორე ისინი კი არა კერმო იყლებენ და ხვალდა ზეგ და 5 და 10 წელიწადში ისინი იქნებიან უკვე ისეთი რაოდენობა რომ მშვიდობიანად შეცვლიან მეტარებას. აი წელი აკაკ ეხა გითხრა. მე ვამბობ მაქსიმალურადას. ამიტომ პუტინი არის ჩემხელა. ჩემზე დაბერებულია ვერა. ჩემზე ერთით უფროსი იმიტომ ბოტექსებს რო კაცი გაიკეთებს და ეს ფასაკითხე არა. უფრო სკლეროზი დაიწყო თუ რა. აბა ბოტექს რო კაცი როგორ გაიკეთებს კაცო? ის რო იკეთებდა ბერლუსკონი ამის მიმას მიბოძა. ის კაცი ბიჭო იმ ხიარული ხალესიანი კაცია იმას ხალების გამოაკეთებდა. ხო არ მეუცხოვა ისე რამეებს ადიოდა ხოლმე რო ნუ ხალხ სიმპათია ქონდა ვინც ვერიტანდა იმათაც კი და მეც კი იმდა ზობამაზე რო კაცი იყვის ახლა წარმო ამერიკის მარცხოვზე და როგორი კაცო, მაგარი კაი ბიჭია, უბრალოდ ძალიან გადამწვარავ ზაგარას, ისე ზაგარი. ხო, მაგრამ ნუ არავის არ წყენია ეს ამბავი. სადა არის? სადა არის არ წყენ? დავანებოთ ამას თავი.
ვითარება არის ასეთი, ნამდვილად უჭერთ მათ და რაღაცა ჟესტებს აკეთებენ. Ნუ ბელორუსებს უგორებენ კოჭებს, კოჭებს გაერთიანება მოხდეს, რომ აი თვითონ უკრაინას ტყვეები გაუცვალა მადროვე, ხო? ამ ნიშნებს იძლევა ვითომ რა. ჩვენს მიმართაც ერთხელ ითქვა, ორჯერ ითქვა, სამჯერ რაღაცეები, ხო? იგივე ოსებმა შეგვიერთეთ, არიერთებს. ხო, იგივე აქ ეგონათ ოსებს ულტიმატუმები რომ წამოგვიყენეს, ეგონა რომ რუსული ტანკები დაიძრებოდა. ტანკი კი არა, ჯარისკაცების გაჩერდნენ, ცოტა ხანი მართალია, მაგრამ გაჩერდნენ და იმათაც გადაატრიალეს ფირფიტა ეგრევე. ამიტომ ჩვენც ისე უნდა ახლა თავი გვაქვს წაგდებული მართლა და მართლა. ეხლა ვითარება ასეთია, სწორედ შეხვედრის დრო იყო. მაგრამ კაი დაიმალა ახლა შეხვედრა, ხო? მე რატომ მეუბნები თუ ახლა ამ მაშინ დეზავუაცია მოახდინე რუსელ წელს, რომ მათი თხოვნა იყო. ან თქვი რომ არ იყო შენი თხოვნა, ამასაც ვერ მე და თუ შვეიცარიელი იყო. ან და გიმითხარი რა მოხდა რომ შენი ჩვენი თხოვნა იყო რა. და ნიუ-იორკი კი ბატონო, ეხლა სხვა საკითხი დგას. და ამერიკის დეპარტამენტმა რა განცხადება გააკეთა? სხვა საკითხი დგას. რა თქმა უნდა, ეხლა უმრავლესობის წევრები რო გამოდიან, ამაში არის სიმართლის მარცვალი, რომ შტატებსაც, ანუ მთელ დასავლეთს, ევროპას იმდენი პრობლემა აქვს, ერთ სული აქვს, ამ ეს ყველაფერი როგორმე მოიშოროს, უკრაინას აწვევიან, მინსკის შეთანხმება, თქვათ ესეთი შოკოლადიც არა უკრაინისთვის, იმიტომ კონფედერირებას გულისხმობს. კაცმა რო თქვამს, რო თქვას, დათანხმდნენ და ჩაება გაუჭონვე, ენა გაავა, ამბავი იქნება, სივრცეში ინტეგრირების შანსი იქნება, თორე ყირიმი, მაქსისულელით ზაგარი ხალხი აყვა რუსებს. რუსები არიან დეგენერატები და მართლა იმპერიულის აგრესიით უნდა გამოჩენა, თორე რეფერენდუმი რო ჩაეტარებინათ, და ის მე რო ჩაეტარებინას, ჩაატარეს კი არა. მოიგებდნენ შეერთებას, მაო, იმ მოსახლეობის 80% მინი არჩევნები ნახოთ ხომ ვისაზრდებდა ყირიმი ხმას 90 დონბასზე მეტად 90-95% აძლევდა პრორუსულ ძალებს უკრაინაში. ეხლა 2 მილიონი ნახევარი კაცი ის ხმები იყო რომელიც აი ბალანსი რო იყო და ოდნავაც თამაშობდა. ამაზე ეხლა ეს მოაკვდათ, დონბასიც მოაკვდათ და ახლაც კი 15% აიღო პრორუსულმა რეალურად ბლოკმა, ოპოზიციურ ბლოკმა. ბლოკი ტელევიზია გაუბანდა. ხო, ისო, ხო, პრორუსული ბლოკი ახლა ისო. 15 მილიონი რუსიეთ ხორცხი მასში. ამიტომ ცოტა ეს ზელენსკი იძახეს შენ ახლა კლოუნი და შოუმენი, მაგრამ რაღაცნაირად ისეთი აზროვნების კაცი ჩანს. ხო, თავისუფალი ხო, ის ზურგს უკან კალამოისკი უდგას. თვითონაც ახალი თაობის კაცია და ეტყობა, ნუ რაღაცას ფიქრობს თვითონ ან რაღაც ჯგუფი ან ვიღაცას ანგარიშს. ხო, უწევს, კარგი. ეხლა ჩვენ რა შეგვეხება? აი ჩვენზე ვისაუბრეთ. დეტალებია თითქოს, მაგრამ მნიშვნელობა აქვს. კაი, შეხვედრები მომხდარა ხოლმე რომ სიურპრიზად გამოცხადებული. მითხარი, არაფერი არ გავიბრაზებით, არაფერი არ გამოვაქვს. ჯარ შევჭავდა, წინაპირას მეც ვამოვდი, გვითხარი, მე ნახევარი გეტყვით მინიმუმ რომ მიდი ილაპარაკე. მე ხლა ის მაინფრო მაინტერესებს, ხო, ამ ფონზე და აი დასავლეთსაც ტრამპიც იმ პოლიტიკის კაცია რომ როგორმე აი მოქმედების კაცი გადაწყვიტოს მოაწეს რიგო, ზოგი წდება, ზოგი ვერ წდება, მაგრამ ასე მოქმედებს. აჩემებული აქვს თან კიდე თუ არა მე 7-20 დავამატოთ პუტინიო და სხვა არანებებენ, ხო? ხო, ანუ ესეც რაღაც ის სიგნალია რომ მას უნდა რაღაც მას უნდა განაგრძოს კორეაში პრობლემის მოყარება უნდა რეიგანის ანუ ახლო კონტაქტში შესვლა და ალერსში დამთავრება რა. ეს არის ხალი ილუზიები, თორე ახლა იგივე რო გამოვიდა ნამდვილად ბრაიზ ახლა ვისნობ კარგად და ნიჭერი კაციო და ესო ძალიან საეჭვო რუსები რო აქებენ შედალოცი შენ პრეზიდენტს რო რუსები აქებდნენ აქებენ ისეთი უნდა, ხო? მე რა ჭკუას მასწავლებ, წადი მიხედე და ხელა შენს ქვეყანას სოფლიოს მართავს. ეს გადასარევი პოზიციაა რა. აქი ჭკუის სწავლება ამ საწალფადარა ქვეყნისთვის გაჭირებულები რო ვარ. წადი შენგან დაიწყე, დაგოცვილო, დაიწყე თუ ის ავიწყდები, ამის გამოსწრება მაქვს 91-ში. ჭკუას მარიგებდა ერთი მე სოფლიო ბანკის პრეზიდენტი ზელიგი გახდა. რაღაცა დაგვიწყო იქ ამის მოადგილე იყო მაშინ ბეიკერის რომ რატო არ აკავთო ჩვენ პარლამენტში ასახულიო პროცენტულათო ეროვნული უმცირესობებიო ქალებიო თავისუფალი არჩევნები იყო მეთქე ეგ იყო კომუნისტების დროს პირდაპირ ნიშნავდნენ მეუთხე და პროცენტულად ასახული იყო ამდენი აზერბაიჯანი ამდენი სომეხი ასეც იყო ხო გვახსოვს არა და ეს ვიყო პირველი თავისუფალი არჩევნები და ის ტალღა იყო ხო იქ ვინ მოიცილდა მეუთხე ამისთვის ოდესმე დაალაგდება მე არ მოისვენა რა კაცო შენ მეუთხარი თუ ძმახარ სენატში 100 კაცი ყავს სენ ადვილი დასასწრულია პროცენტი ზანგები ხო არის 18-20% მეთქი გააჩერდა დაიწყო გალურჯება ნელ-ნელა კარგად გიწფია და რაღაცა ვერ ხედა 20 სენატორს მეთქი ეხლაც კი არ არის კაცო არ არის რა მაშინ იყო 3
Грузин по осени считают. Это сами сомбили гамот хват. Это сильно шемадго. Ано арчем не бьет. Шемадго мазида гаучер да. Имас гаучер чунги чунг гаучер. Аси цели ашек хте бода да. А вия рейсе би сахтги назе али лапаракемте. Мы эти ляме вици. Иване шули кнема. Гахария кнема. Арти за меня верц кабедабс веравин. Сакартвелос русатис орбиташи дабрунемас. Ублот верка бедабс. Творе да играли с Янукович. Хмельницкий дай пару симбицгар, Хмельницкий дай марта Шултан, да кажет мне, политику раз дай марта Янукович, ик, всякая твоя шельба, уорис, дай марта схлелас, винс габедас, да, эк, да, хлеб, ты гивия, колдезе, мусахевши, манкана, им кветратро муатриал, да, там ребулия, рай сам, гада и чехеба, он твитон, а сам, а мас верга бедас, веря, эх, гаса гебия, да, месси, макак, да, монтанский децо, Иван Ишули, арарим, кветрим, отзробе, мискаси. Эсу Иванишвили, я хлава не могу оставить, да? Да, птхилия, да, это побриват, нелнела мидис. Ибато, ну, да, вы так хлеби, он терти пирубит. Ту эс арченут кеттеба. Русети да, рагаца гарантия, бисту. Хо, эс, алице, да, да уждеба, ты нас армин да утхлет. Залиян зуря, да уждеба, им тару. Исен, исе трамес изамен. Кацу, кевне бит, киде вертхл, да, эрто ме улицарис, руато ме улицарис, отхто ме улиц, гамустес, залиян гарки, ехла. Ола, реклас ми яхте вахоме. Да вахтаг ме ексуи самбави рогори, ко? Петре, ирвелма чуе, картолма ауро видахит, широ шиятова, спарселепс. Бачи, шегватова. А, шегватова, аба има шегватова туш. Да, рекле ме ури самбави рогори, ко? Су свана ети, ко, видире халстар ме удгене, да? Аме реклас ме удгене, диди гаци, вачкаци, ломи каци, ко? Татгали, татсхану смерти. Тотле верма рауки. Да, жорданец самбави рогори, ко? Гинденака. Рогори кое самбави. Эртиердзеру царче будет. Хо. Контакти эртиердзем да его. Смартлац. Маграм. Турам из гардзелеба уцелета. Тво мартлац арчено зургис мы могли бы сарпикробен. А мы же у нас чайртус. Серьезули сахем ты поеб. Имате и катки проблема. Игиве. Украина скажу гарантовать. А вот чайрте были штаты. Види Британия. Видом Русетия. Территорию клянува сарчехе буден. Биртули ярагиз датмо би спасат. Марта Украина шейхо, Белорусия шта, Казахечи, Русети сгарда. Хо, биртули ярагиз. Ара, та рак рамухта садали. Знамо, ан эрти гарантор, эртва гарантор, ма цартва, Кирими да Еуме ба, наимаши Донбаши, и зоридан чай гарантори, ну аса, вай, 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 тавса кантори, вен, ну, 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 Да твитон, я тоже могу это увидеть. Орията сурасы, рисмеры, санкции вируса. Шеухтит, да, то мы, а лассер не гам сакули оппозиции, да, суаби, а не там больше. Кои, кои, ты слышал, шеухтит. А, шеухтит, звезды каргады коздают. Миша, Миша, шеухтит. А карги шеухтит, да, как гудспел, да, да, не синий, член сурят гудспел, да, а лассер не махто сисицкий утхару. Кимаграм, если лассер его была пара гофта, гудспел, да, то, если член агента, я его филуат, вас их кто бил, мэр. Эх, мец мне да, мэк, и тхан мэк, я говорю, эсо, и сэ видахит. А давай больше бьем. Не, так, а пиле бьем, я говорю, мэр, я мадло бели варуру, а гажоно, а то гажоно, с бичом треби, гэс мэс, я царь мозгэн яку. А я их бикли, сэ. Ну, ха, чё, гамал чу идэ бод, шэн там мовэди, махсус да, шэн ки гитхари, кира да да, ха, телевизор ши, вэр ви лапараке, хо, имэ тару, чэ мэс айду мло, хварари. Иги го лапараке. Интересы без гамма, у нас шеф. Ничего, мы охота ибраэля бира, и гиви. Америка ли, мы их отдают, говорит, гатана, там есть проблемы, с цена тарасудис. А, как это мне, как это мне. Эхла, да, и сказать, Трамп из мэрия, сисулеле, бира, да. А из республикали без брали? Ориве, Араклевс хелс, Эртманец, да. Ибраэля бит гэмде, кацу, шигни, тари, сасса улих теба. Данцгавен. Сасса улих теба, не гори. Абра, гарет, эрти, нахе, раме, дзвири, дастет, Эртманец. А, я сани магалит, хо.
ამიტომ არა გვაქვს ეს ჩვენ მაგალითად ესეთი რამე არის მესმის ეს სიფრთხილე მესმის ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მესმის რომ მართლაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამას არამსულ გვაპატიებენ ბოლობო რა უნდა გვაპატიო ჩვენი გადასაწყვეტია ამასაც მივეჩვიოთ რა თუ რამეს შვებით თვითონღად თუ არ შვებით ეხლა ყველა გამოდის ეს გვირჩიეს და ეს იმას გავს რა ეკონომიკას აბურდავენ სოფლიო ბანკმა გვიჭრავდა სავალუტო ფონდი ბიჭო იმან გირჩია შენ ნუიზამ ვინ დაუსჯიათ ვინ დაუჭერიათ ვინ დაუხრეთ ის საბჭოი ჩარია თვითონ რომ გამოივლის ვიღაცა იმათი მეშვიდე ხარისხოვანი ჩინოვნიკი ეტყვის რა სექენითო იმათ ავიდა საკეიფოდ და ამათ გონიათ რომ ბოლო ინსტანციაა ეს აი ბოლო განკარგულება ღვთის მერე ესენი არიან არ არის ესე მიიღებენ რა თქმა უნდა ოღონდ ახლა რა იმ ზომამდე რომ ახლა ვიმეორებ ვერ ჩაბარდება ვერავინ მაგრამ ცდელობა დაჯდება ძვირად. შეგეკითხები კარგი, აი ცდელობას კარგი. ეს არ უნდა იყოს და ღია თუ ამბობ. ძალიან რისკავენ ეგ ტიპები. აი ცია მინიმუმ რა თავდაუსხმელობი და რა რკინიგზა. მინიმუმ გალი და ახალგორი. მინიმუმ არ დაეკვემდებარება ჩვენს კონტროლს ლაპარაკი ზედმეტი რამის. აგაგე, არ გამო. როგორც საწყისი ეტაპი, როგორ არ გამო. არ წამოვლ, ეხლა მაშინ. ამოვლენ. მაბადე რა ერთ ფაქტზე. ცეკვა-ცეკვით წამოვლენ. ვიცი ეს რუსე ძალიან ჭირდება რომ ცოტა ის ლაგარონიტები გამოშდეს მაგრამ გაკო კითხრა ბიჭო აი არ გააკეთებენ ა ეს იმპერიალიზმი მაგა ჩაბეტონებული არ წიში და მაგათი პიარს იკეთებენ უკვე პიარი გაიკეთებს მათი იმპერიალიზმი ნახე 91 წელში როგორ დეებს ხო თავს ეს რომ გამოშტერდებიან ის იმპერიალიზმი შენ წინააღმდეგ მუშაობს გიბნელებს გონებს და ვეღარ მოქმედებს სწორად თორე საბჭოებს რა დაესხა ვინმე თავს სხვა პლანეტიდან მოხდა რამე. რამე დაეცა კომეტა, ჯარი შევიდა რომელიმე, ავჯანხდით ვინმე თუ როგორ იყო? გააქრენ ძმაო. რატო? აი მაქს სიბნელისაგან. სიბნელისაგან. ხოლე, ხო და ეგ დაუჯდება ძვირად და ხა ჩვენ. ნახოთ, კი ბატონო, აჰა. ჩვენ ისე ნუ დავისვამთ ამ საკითხს, მათ ეგენი საშიში არიან როდის. როცა ძალიან მოძლიერდებიან ხოლმე, ან როცა დასუსტებისკენ მიდიან, იმიტომ რომ დაადასტურა 18-21 დენიკინი ჩვენ გვეომებოდა და ისინი ჩვენ გვეომებოდა დედალოცულები ერთმანეთში დაკადაკა კონდა და დაბოხმილზე და გამწარებულზე ის კვირჩო და გაგრაზე იმას ხო 91 წელი და ესა აფხაზეთში და იმაში გვირევდა დაძაბუნებული რუსეთი თვითონ იშრებოდნენ ვიცი და ბომიანი უკულტურობის ბალია სამწუხაროდ ხალხმა ყელი გამოიჭრა 917-ში ეს იყო მსოფლიოს ერთ-ერთი უმაღლესი კულტურა მეცხრე საუკუნის დასაწყისში 19-ის მეორედან მოყოლებული დღეს რო უყურებ ან იმ წიგნებს დოსტოევსკი იქნება თურგენი ტოლსტოი მე მაინტერესებს თვითონ ეს მითი რა წერია ხო გააწყვიტეს ეს ყველა ეს გააწყვიტეს ეს კავშირი არა გააწყვიტეს და რაღაც წითელი ბუდიონი და ვარაშილოვი კრეტინები სრული კრეტინები აგუნა ეგენია მათი გმირები და ყავდეთ ძმაო ავდეთ მაგრამ იცი ეს ძალიან ძვირად დაუჭდა საბჭოებს რომელიც იყო ზუსტად 10-ჯერ უფრო ძლიერი ვიდრე ეს ეკონომიკა 270 მისი ეკონომიკა იყო 20% მსოფლიოსი რუსეთს არის 2% 200 ტერიტორია კიდევ არჩევ მაგრამ ვერ ყოფნიან ჩემო ბატონო 155 მილიონი არიან ყიდიმის ჩაქვით გავიზარდეთ რუსმა თქვა გავიზარდეთ 2 მილიონი ხალხს დავიმატეთ შეგესმის შენ და ერთი მაინტერესებს ახალი რეალობა უნდა ისინი ერთმა კაცმა ხო შეიძლება უთხრას. იქნება ჯერ თქვენ შეეგუოთ რეალობას, რომ საბჭოთი აღარ. ისე რას კარგი სიტყვაა. და მე ჩვენ შევეგუებით სხვა რეალობას რა. და ვაფშე ორივე რომ შევეგუოთ იმას, რომ ვილაპარაკოთ როგორ თანასწორმა სახელმწიფო. ბიჭო, ადამიანებითა სახელმწიფო ხომ კლად ადამიანს არ გავს, მაგრამ მაღალი ხარ თუ დაბალი ხარ, იმ დაბალმა შეიძლება იმისთანა ხერხი იცის, ან იმისთანა იერარქია, რომ ან ისე დროს დაგხვდეს შენ რო არელი და დაგიდოს ფეხი. ისა მაბატე რა კაკეს. უცნაური ხარ მოცულობა. მოცულობა გას არ შემეძლია თქვა ამ სევდიან დღეს სოხუმიძაძე ტავახაძეც მაო. აბა ბიჭო, როგორ ამ დებილურ დღეს ეს გამიხარდა ისე რომ მოდით ეხლა და მითხარით ვინმე რომ ქმულება ამირანზე არ არის იმ. არ არის? მაგარი ვიაბაყე რა. არა, თავს შეხედე. ესე იგი ცხები რომ ამთავრებენ ძლივძლივობით რომ ადიან თავის მაქსიმუმს, ეს მაშინ იწფებს. იმათზე 10 კილოგრამით მეტი. გამოდის და გეგონება ბავშვთა თამაშებსო, ისხები, იხოცებია ზოგი. ჩვენი იდეა გენეტიკა გამოჩნდა რა დღეს. გარეგნობას როგორია? აბა, ნაღდი ქართველი. ზღაპრის გმირია კაცო. კი.
ეს ულოცა მარტო აი ფანტასტიკური გამარჯვება ვაჩუქეთ. მოვლა და პატრონობა და დაფასება უნდა, იმიტომ რომ მე აი რას დათო თქვა. ეს არის განსახიერება. კი, ჩვენი იდეა. ჩვენი ნაციის მარადიული ძალმოსილება. და აი მანდა ყველა ეგეთები ვერა ვართ, მაგრამ ჩემო აკაკი როგორ არა ვარ. ესეთი ადამიანები გამოხატავენ ამას. და ეს სალომე დაახერხა იმ იმაზე რა ეს ეკაც რო ისაო რა ჩვენი ტრადიციული ფასეულობების გადასიჯვა მოგვიწევს. მაგას აკეთებდა ეს დარტყმული რო იყო და დაცენტრული თუ გახსოვს. ვაიცა რა გვარი იყო, ჟურნალისტი რო იყო, მე ოხ მერცო სამავიწდება. სადაც რო ისა მეცადე ერთავს ჩვენთან? აი ეს თავისუფლების ინსტიტუტი და რო იყო ახალი ტიპის ადამიანი უნდა შეეყვანა. საბჭოთი რო ეძახ. არა კაცო ეს ნაცებში რო იყო. ვიცი რამიშვილი. ო რამიშვილი. ვიცოდა მე უთხარი ერთხელ. შენ რამდენი 18 აპრილი დადო მოხდამეთ კიცი რომ ეწერა უკვე შეიქმნა ახალი ადამიანი საბჭოთა ადამიანი რომელიც კრეტინული სიმღერა რო იყო მოიადრეს ნიდომი მოიადრეს საბჭოთა ადამიანი ბიჭო ემას იმასო ხალხს ვეუბნებოდი ხალხი ამას ვერეს იმისგან რა მომავეთ ხოდა გესმის წარმოდგენა რა აქვს ას ხმედობენ ანუ ტიპი მეუბნება ზუსტად იმას და საბჭოეთს ებძვის ვითომ ეს და მეუბნება რომ ახალი ტიპის ადამიანი და შევქნაო შენ ალქიმიკოსი ხარ ისე რა სწორი ხარ იმათ კიდემდე ფეხებით მაგის გულისთვის იმიტომ რომ ცუდი იყო ინტუიცია მაგრამ ახლა კაცი ახლა რო გეტყვის რომ მე ადამიანიო გამოვიყვანო რაღაც ინკუნაბულოსიო ი დასაკიდებელი იყო მაგრამ სალომე ზიგირეს ისურელეს ამბობ ბიჭო ეს არის რაღაც არანორმალური მოვლენები საბჭოეთთან გამოყოლილი საბჭოეთში შენ ცხოვრობ ის ხალე მენტალობი იგი ბოლშევიკია ბოლშევიზმი საბჭოთი ცხოვრება კი არა უცნობია. იქ იმისანა ბოლშევიკები არიან, რომ იცეს საშუალება. ხალხმა კი არის ის ფრანკოზე ახლა უნდა გადაასვენ ლაპარაკია. რითი დაიწყო სამოქალაქო ომი? როგორც კი ჯერ მოიგეს 1.9%-ით. პირველი რა და ეკლესიების ნგრევა გუძლების ხრეტა. ეს ესპანეთია ევროპა. ამით დაიწყეს ის არმიის ოფიცრობა, ამით აღშფოთა. და იმ ფრანკომ ძმაო საფრანგეთიდან განდევნილი, იმიტომ ფრანგები აბეზღებდნენ. ებრაელებს ბევრი სხვათაშორის სამწუხაროდ და ჩვენი ქართველები შველოდნენ იმიტომ რომ გარემო ასე იყო ჩემი პარტიის დამფუძნებლებს ხალხი გადარჩენილი 700 კაცი და ფრანკოს შეფარებული ყავს 60-70000 ებრაელი ვერაფრით ვერ გამოსტაცეს ხელი და ნაცისტებმა აი ამ საშინელ კაცს არა ნუ ახლა ეს ბაი საშინელი კაცი მილიონი კაცი დაიხოცა რა მილიონი კაცი ერთმანეთთან ომში დაიხოცა 32 მილიონი და მილიონი დაიხოცა 42 მილიონი არიან ერთ-ერთი განვითარებული ეკონომიკა არა ეხლა კი მარა ის მისი დამსახურება მან გადაარჩინა მან შეკრა მან ჩაუყარა საძირკვე ეს ერთგვაროვნად ფრანკო და გეთახმები მე ხო ომში არ ჩაერთო გეუნები ებრაელებს გამოაგზავნა იცი რა ამის პასუხი არის ტელავიში და ისრაელში და იერუსალიმში შვიდობის მართალთა სიაში იმათ არეშლებათ არეშლება და სწორია რო წერია ის ქართველიც არის იქ არ როგორ არის იმაში პოლონეთში რო ებრაელების მაგერად რო შევიდა იმაში ხო ასე იყო ეს ამბავი და ამიტომ ახაც იმის თქმა მინდა ბოლოსა გადაგადავეთ ფრანკონ ყველაფერი ჩვენ ახება ისტორია სწორი ხარ ისეთი რამეა რომ რა თქმა უნდა ზოგს ეჩვენება რომ მეორდება სინამდვილეში გამეორება არის ილუზია ზუსტად არასოდეს არ მეორდება ამიტომ ყოველთვის უცნობია ყოველთვის არისკოა საინტერესო რაც არის ყოველთვის შემოაგაგე სამიწოდან შეგეკითხები რა აი ხომენის აიატოლას შეშინდა იმი ისლამის მებრძოლ გუშაგთა ის აგრესია და გადაამისამართა იცი და ატაკა ერაყს ძალიან ხშირად შიდა მოუგვარებელი პრობლემების დროს გადაამისამართა ჩემი სუბიექტური აზრია უნდა ეცნოს მიშას უნდა არეწილოს მაგრამ ის იყო რა იყო გამოხდის მომენტი იყო ომი კი არ დაუწყია მაგრამ აი გადამისამართება ჩაყვა მაგას ომი თუ მე აი რა ვიცი და ახლა რუსული გამოთქმა ვაინავშოს პიში რა ეგ იყო მე ცოტა ეჭვის თვალი უყურებ ბიზნესას და გვარამეას გვარამეა რა ღარი ახარიას იცი მე ასეთი ეჭვით არ ეჭვით უყურებ მოვლენებს რა კი რუსები ფლობით გაწელავენ ამას ჩვენთან აპარაკებს და სუკულებს დაიწერენ და ჩვენას არა ვარ წინაამდეგი თუ ეს ფლობი და მე ეტაპები რაც მოხდება ვაწმენებს უყურებს. აკაკი, კარგად ვიცნობა ძალიან ბევრი ჩემი ნაცავი რომ გადმოდის, გული მისკდება ისე. ტოტალიტარიზმია იქ. არა, იქაც არის კაცო. იქ არის გეუნები და იმ ხალხმა განწერული ხალხია თუ ასე გაანწერა. ხო, ხო. ახლა მე ხوار შეიძლება უფრო მაწუხებდეს და მათი ბედი ვიდრე მათ თვითონ და. ეტყობა არაწუხებთ, იმიტომ რომ განწერულია ეს ხალხი. არა, ნუ ახლა ასე თუ გააგრძელებენ, რა თქმა უნდა, ეს თუ უნდადათ კი. თორე ეგ იცი როგორ არის ისტორია. ლუკაშენკო გამოდიოდა გუშინ რა, უსმენდი
ბელორუსული არხი არის რა და მაინტერესებს ხოლმე თვითონ არ ეკლავს ხოლმე რა ბაჭოს ხო მაგე რუსეთზე ილაპარაკა ამბავზე და კაცმა რა თქვა უკრაინულმა მკითხა რომ ენაო ხრება ჯერ ისედაც არ იყო ბელორუსიაში საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდში 4 სკოლა იყო ბელორუსული დასავლეთ რეგიონებში და ხრება ახალგაზრდა მაგარიცისო და რა მოხდა მერე აგერ ინგლისელები და ამერიკელი ინგლისურს ლაპარაკობენ ეს მის პასუხი არის სადაკი ვარ ეს მის პასუხი 10 მილიონი კაცია, შესანიშნავი ხალხი. დაი ხალხი. შესანიშნავი. ხო, დაბრიაკები არის. ეს კაცი სულელი კი არის, შეებერტყილი ვიღაცა, მაგრამ ვიღაცას არ უღირს, მაო. აა, მოხდა თქო. რა მოხდა, რა მოგივიდოთ? თორე მე მახსოვს დასავლეთ უკრაინაში საერთოდ ლაპარაკობდნენ რუსულად. ესეც ახსოვს. თქვენთანო სხვა სიტუაციაა. და შედაგოჩილო, მაშინ რაღაცა ხატი ხარ. ცალკე, ხო? ძალიან ბევრი უცნაურობა ეხლა ჩვენ კიდე ეხლა ჩვენ რა უნდა მოხდეს აი კაკი დამიჭერე რო არ დავამთავრო რა ეხლა ამიტომ ჩვენ ყველა ეს ამბავი ესე არის თვალი ვადენოთ ამას და უბრალოდ ოცნებასთან მეგობრული თხოვნა თუ ეს სათქვენო საპარტიული მოსაზრებებით კეთება გეუბნებით არ გამოვადოთ ძვირად დაგიზდებათ თუ საქმეთ აკეთებთ ეგეც გამოჩდება და დაგიფასდებათ. აი ესე მარტივოთან. საჭმეს კარგი ესე რო ამთავრებ, აი ნახოთ, კემეს ვიცი რა არის აკაკი, ხირსები ვარ თო გესაუბრონ. ის შეჭვენებული ვიშამ ხო დაგიბარათ ხო გესაუბრათ. თადეთი რა 20 კაცი ბაი შეკრიბოთ გაზო და თქვი. არა, ის უფრო პოლიტიკური. ის პოლიტიკური იყო რა თქმა უნდა უფრო. ხო და არა რა არიცი, მე მაფრთხოს ბევრი რაღაცა. იმას ესმოდა ბევრი რამე არ შვებოდა რა. არ შვებოდა კაცო მე ხო გითხარი მაშინ არაფერი გიჟი არ არის ხო არის ხო არაფერი სულელი არ არის მეთქი თქვი არის გადარეული და არც გადარეულია რაღაცა შვება სულელად შეგნებულად ასე შევხედოთ მადლობა აი ამ საუბრისაც ხო ესე სულელი აი თავარია რომ დავძრათ რაღაცეები და დანიშნე ჩვენზეა ხალხო ვინ გადაგახდება თქვი მაინც უნდა ვიყოთ ვიყო ხო და მაგასო ვერ გადაახტება ამ ხალხს თავზე ვერ რა გამორიცხულია ეს ამბავი რა დიდი მადლობა ამ საუბრისას ტრადიციონალისტთა ლიდერი აკაკი ასათიანი იყო ჩვენი სტუმარი დაველოდო თუ შევას ხა ჩვენ დღეს ველაპარაკე გრიგოლო ვაშაძეს კიევში არის და კვირა ჩამოვდივარ და ორშაბათს მინდა რომ აი დეტალები ეცოდინება ესეც არ მომეწონა ის რაღაც არაქართული და არაკაცური ამბავია რომ დაგვიმალეს რომ ამათი ინიციატივა ყოფილა და რა მოხდა რო ეთქვათ რა ეთქვათ ბიჭო ეთქვათ რა ღია მაინც ყარდა იმალება ანუ და რა შეიძლება აღარ იმალება მე ვიტყოდი რომ სწორია შეიტყოდი არასწორი მორჩა რა ხო გავიცხავდით ბოლო ბოლო ჩაიშლებ არ მოუწონებდი აი მაგრამ ეს ხელისუფლება სულ ეხლა ხო უარესი გამოვიდა რა რატო კაცო აი გეთახმები მადლობა მადლობა კაკი ამ საუბრისაც გემშვიდობებით ორშაბათამდე და აი მე ვფიქრობ ჩამოვა გრიგოლი და გრიგოლის ბევრი რამე ეცოდინება და გავიგოთ ერთი ორი საათი რააზე ხო დავრომა ხო ზაფხულში ივნისში ხო ტანგო ორ მხრივი არისო ცა ერთი კაცი ხო ორი ცეკავსო და ნახოთ ამ იმაში ლავროვი და ზანკალიანი ტანგოს რო ცეკოდნენ ვის გამოუშთა საცვლები შევხედოთ გავიგებთ გვესოდინებას კარგად სანდებოდეთ